ბოლო პერიოდში ქართული პოდიუმი ახალი სახეებისა რა გითხრათ, მაგრამ სრულიად არასამოდელო მონაცემების ადამიანებმა დაიპყრეს. მსახიობები, მომღერლები თუ უბრალოდ ცნობილი სახეები მანეკენების ფუნქციას ითავსებენ და ერთობ სახალისო შოუსაც დგამენ. ეს ნაცადი ხერხი ამჯერად დიზაინერმა მანანა მანიამ გამოიყენა. მისი ახალი კოლექციის ჩვენება რივერსაიდ ბაბილოში მოეწყო. ეს რივერსაიდ ბაბილო მართლაც ორიგინალური ღონისძიების მასპინძელია. დღეს გამართება ჩვენთან მანანა მანიას პერსონალური ჩვენება. კოლექციას წარმოადგენენ მსახიობები, არის ამითიც ორიგინალური, რომ პოდიუმზე არ გამოდიან პროფესიონალი მოდელები. მსახიობები, იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემი შემკვეთები არიან, ყველა ჩემი მოდელი ამ მომენტში ინდივიდუალურია. 52-ი არის აბსოლუტურად განსხვავებული. ეკა ჩხეიძე, ეკა ანდრონიკაშვილი, მაგაშალიკაშვილი, სერიალებისა თუ სხვადასხვა შოუს მონაწილეები. მოკლედ, 52 კოსტიუმი ბევრისთვის კარგად ნაცნობმა და საყვარელმა სახეებმა წარმოადგინეს. მათი უმეტესობა მანანას შემოქმედების თაყვანისმცემელია და გარდერობში მისი ერთი ქმნილება მაინც მოეპოვება. ესეთი ბედნიერება, ასე თქვა, სიხარული მერკო წილად, ხალბატონ მანანასთან პირველად თანამშრომლობ. როდესაც მიემგზავრებოდი ხაჩუვიაგრაში, ესეთი შოუ რეალიტი იყო, ზუსტად მაშინ მეცო მაგის შეკერილი კაბა, ერთობლივი ნამუშევარი გავაკეთეთ. რაღაც ჩემი ხედვაც, რაღაცა ჩემი შტრიხებიც იყო მაკაბაში. აბსოლუტურად განსხვავებულები ვართ მე და ნანა, მაგრამ ერთი რაღაცა გასული გვაქვს. ერთი სული გვაქვს, ერთი სიყვარული გვაქვს. დღევანდელი საღამოს სიყვარული სწორედ საერთო გვაქვს და ამიტომაც ვესტუმრეთ მანანა მანიას და სიამოვნებით ჩავიცვით. ძალიან დიდი მადლობა მანანას, იმიტომ რომ მე ვარ მე. ჩი ამ სამოსში, მანანა სამოსში. გულოცავთ მანანა მანიას ამ არაჩვეულებრივ ჩვენებას. თქვენ გარდარობში მოიპოვება მისი სამოსი. კი, რა თქმა უნდა, და კიდევ ძალიან ბევრი შეკვეთას ვაპირებ და თუ მოიცლის შენთვის ძალიან ბედნიერი ვიქნები, არა მაგრამ. აუცილებლად. ჩვენება ძირითადად იმ ადამიანებისთვის მოეწყო, რომლებიც მანანას შემოქმედებას ისედაც კარგად იცნობენ. სამოსი კონკრეტული სეზონის კოლექციაში არ ერთიანდებოდა. იყო ყველაფერი საღამოს კაბიდან დაწყებული, ყოველდღიურად გამოსაყენებელი აუთფითებით დამთავრებული. მანანას კოსტიუმი არის ჯერჯერობით ერთი ჩემს გარდერობში. არაჩვეულებრივი კოსტიუმი შემიკერა, რომელიც უნდა გამომეტანა კორტიერმერიოში, როდესაც მქონდა ჩემი იუბილე, ჩემი პროექტის წარმატებული ქალი პოდიუმზე. მაგრამ არ ვიცი, რაღაცა მორცხობის კომპლექსმა დამიარა და ვერ გამოვიდი, არ ვიცი რატო. სახელდახელოდ მოწყობილ პოდიუმზე მსვლელობა კარგახანს გაგრძელდა. ჩვენება საკმაოდ სახალისო გამოვიდა. ქართულ მსახიობებს არც მაყურებლის წინაშე პოზირების შერცხვენიათ. მოკლედ, ყველაფერმა მხიარულად ჩაიარა. სულა ესე უბრალოდ სიამოვნებას ღებულობ და მომწონს და რაღაცა კარგია, რა მიხარია, ვერთობი. უკვე გეგონება გამოცდილი ვარ თუ რაღაცა ისე დავრბივარ თავისუფლად. სხვადასხვა პროფესიის ადამიანების პოდიუმზე დაყენება ლიკა ყაზბეგის პრეროგატივაა, თუმცა მის გზას გამგრძელებელი მანანა მანიას სახით გამოუჩნდა.